Akiho saubari, tveni shekrebis mizezi, mizani vitsit, ra aris, es aris, adgilobrivi titmartvelobis, archevnebis meore turi gaimarteba khalak Plotchi, da, minda kitvat rom ak martlas naumdulat, tragedia araperi ar aris, vepikrob, es aris zalyan didi tsingadadguli nabiji tveni kveqnis, da kidev erti dasturi imisa rom kveqana midis ori mimartulebit, tven vtsdilobt, და ყველაფერს ვაკეთებთ იმისაც, რომ საქართველოში თითოეულ ჩვენი ქვეყნის მოქალაქეს კონდეს თავისუფლად გამოხატოს მისი შეხედულებები, პენტაგონის დამსახურება. ჩვენ დღეს აქ არ შევკრებილოთ იმისთვის, რომ ვინმე დავავალდებულოთ ან დავავალოთ, რომ ნომერი 41 შემოხაზოს ან ბატონ ირაკლის კიდე თორე დაუჭიროთ მხარი თქო. არა, პირიქით, მეგობრებო, ჩვენ ეს ყველაფერი წარსულს ჩავაბარეთ. Ჩვენ ყველა განათლებული ადამიანები ბრძანდებით, ზრდასრული ადამიანები ბრძანდებით და თქვენ ძალიან კარგად ხედავდით, საით მიდიოდა ქვეყანა, რა მდგომარეობა იყო ქვეყანაში და რა რეალობაა დღეს და საით მიდიოდა. Და მე დარწმუნებული ვარ, თქვენ გააკეთებთ სწორ არჩევანს, ისეთ არჩევანს, როგორც თქვენს ქალაქს შეეფერება, თითოეულ თქვენთაგანს, თქვენს ოჯახებს, ჩვენ შვილებს, ჩვენს პატარებს შეეფერება და ეს არის ჩვენი ქვეყნის ნათელი მომავალი. Ის, რაზეც ჩვენ წინასაარჩევნო საუბრობდით, რომ არის მოსაწყობები, მიწისქვეშა სამუშაოები და კანალიზაციის გარეშეა ფაქტიურად ქალაქი, 2015 წლის იანვრიდან დაიწყება და ეს სამწლიანი პროექტი იქნება. Ეს უკვე პლიუსია, ეს უკვე ხელისუფლების მხრიდან ფოთისკენ გადმოდგმული ძალიან სერიოზული ნაბიჯია. Ჩვენთვის, ახლადარჩეული მერისთვის და ახლადარჩეული საკრებულოსთვის ეს ზურგის კარი იქნება, იმიტომ რომ ამაში დასაქმდება ბუნებრივია თანაქალაქელები და ეს არ არის საკმარისი, იმიტომ რომ ფოთში ბევრი რამ არის გასაკეთებელი, ელემენტარულად უნიკალური ზღვის ზოლი გვაქვს და ჩვენ ამას არ ვიღებთ. ეს აუცილებლად იქნება გამოყენებული, ქალაქი დაიწყებს გამოჯამრთელებას. Მე შემიძლია პირდაპირ გითხრათ, რომ ჩვენი ქალაქი დღეს ავადარი, მეგობრებო, და ღვთისწყალობით ყველაფერი კარგად იქნება, ისევე როგორც ტაძარი, რომელიც ამშვენებს დღეს ჩვენს ქალაქს. მოგეხსენებათ, რომ თეატრი იყო, ისე დაამთავრე სკოლა, ისე დაამთავრე ინსტიტუტი, რომ საერთოდ არ ვიცოდი, რომ ჩვენს თეატრში თურმე ადრე საკათედრო ტაძარი ყოფილა ნიკო ნიკოლაძის აშენებული, რომელიც მეფის რუსეთმა აშენა და რომელიც პირველი ერთ-ერთი მონოლითია მეფის რუსეთში. ეს უნიკალური ძეგლია, რომელიც აღდგა ღვთისმადლით და თეატრიც გაკეთდა, მშვენიერი თეატრი, რომელიც ჩვენი ხელისუფლების მიერ ბოლო ეს თანხები რაც იყო საჭირო გამოყოფილი იქნა და მივიდა ფინიშამდე. ეხლა უკვე სულ რაღაც პატარა ესეთი ჩაბარების სამუშაოებია იქ დარჩენილი. აი როგორც ტაძარი გამშვენდა, ისე უნდა გამშვენდეს ეს ქალაქი და პირობას გაძლევთ, რომ ეს ქალაქი დაიბრუნებს ჩვეულ მის დიდებას, როგორიც იყო აქამდე. მე ერთს ვითხო უბრალოდ უფლის წინაშე, რომ მომცეს სიბრძნე, რომ აი ამის ყველაფრის გაკეთება შევძლო თქვენთან ერთად. გასაკავით ფოთში შეხვდით დევნილებს, სპორტსმენებს და განათლების სფეროს წარმომადგენლებს. მთავარი პრობლემა რა არის და თქვენი საარჩევნო პროგრამა ქართული ოცნების ფოთელ მიმართებაში კონკრეტულად რას გულისხმობს? გასპირდებით ფოთელ ამომრჩევას. პრობლემებს რაც შეეხება ჩვენ და სამწუხაროდ უამრავი პრობლემა არა მარტო ფოთში და რეგიონში, ზოგადად თენის ქვეყნის მასშტაბით ერთი და იგივე სახის პრობლემებია. განსაკუთრებით ძირითადად არის სოციალური პრობლემები, არის უმუშევრობის პრობლემა და ამ მიმართულებით სახელმწიფო მნიშვნელოვან პროექტებს ახორციელებს. პროგრამები არსებობს, რომელიც ფოთშიც მე გაოცანი და ხოვე რომ აუცილებლად იქნის გამოყენებული და აფისებული, რაც ხელშეუწყობს ადგილზე ბიზნესის განვითარებას, იმას, რომ ახალი სამუშაო ადგილები შეიქმნას და მე დარწმუნებული ვარ, ყველა ის პიროვნება, ვინც ბიზნესით არის დაინტერესებული ქალაქ ფოთში, აუცილებლად გამოიყენებს ამ პროგრამებს.